მოგესალმებით ბიტ გიორგი. გიორგი, საღამოშიდობის ან მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. იმასალობთ ხართ თქვენ მაყურებელს, თქვენც მოგესალმებით. გიორგი, როგორც ვიცით, კულტურის შესახებ საქართველოს კანონში დღესაც წერია, ამ დრომდე წერია, რომ იგზალება შემოქმედებითი ნაწარმოები, რომლებიც აღვივებს ეროვნულ, ეთნიკურ, რელიგიურ და რასობრივ შუხს, ქადაგებს ომსა და ძალადობას და ასე შემდეგ. ამის კათოლიკის წერილებით საინტერესოა, რატომ გახდა საჭირო აღნიშნული კანონპროექტის ინიციირება და კონკრეტულად რა ცვლილებებს ითვალისწინებს? კი, ესე ჩანაწერი 98 წლიდან რაც ეს კანონი მიიღეს, მას შემდგომ იყო კულტურის შესახებ კანონში, მეცხრე მუხზე არის საუბარი კონკრეტულად, თუმცა ხაზგასმა უნდა აღნიშნო, რომ უახლოეს პერიოდში რაც მე როგორც იურისტმა შემიძლია გავიხსენო, ამ კანონის არც გამოყენება ყოფილა პრაქტიკაში და არც მექანიზმი არსებობდა მის პრაქტიკაში გამოყენების. ჩვენთან ამავდროულად პარალელურად მოქმედებდა კონსტიტუციის 23 მუხლით დღევანდელი მოქმედი რედაქცია, რომელიც მხოლოდ სასამართლოს მიერ, ესე ვთქვათ, დასაშვებად მიიჩნევდა სწორედ ჩარევას და ისიც სხვათა უფლებების შელახვის თავიდან აცილების მოტივით შემოქმედებით თავისუფლებაში. რაც ეხება ახალმა კანონპროექტმა, რატომაც გააჩინა ეს კითხვის ნიშნები, არის ის, რომ ფორმალურად დეპუტატები შესაძლებელია ცდილობენ ან არაფორმალურადაც ისე ცდილობენ, რომ აღნიშნული ნორმა შესაბამისობაში მოიყვანონ კონსტიტუციის ასამოქმედებელ რედაქციასთან, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ ამოქმედდება, რომლის მიხედვითაც ცვლილებები შევიდა დღეს მოქმედ კონსტიტუციის 23 მუხლში, თუმცა ხაზგასმით აღნიშნავ, რომ კონსტიტუციის აღნიშნული მუხლი შემოქმედებით ნაწარმოებზე რაიმე სახის აკრძალვის დაწესება შესაძლებელს ის მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაში, თუ კი მისი გავრცელება ლახავს სხვა ადამიანის უფლებებს. ისეთი კატეგორიები, როგორიც არის, რომ ის აღრუებს შუღლს, რასიზმს, ეწევა პორნოგრაფიის პროპაგანდას და ესე შემდგომ, ეს არ არის ისაკითხები, რომელთაც კონსტიტუციიდან მომდინარე შესაძლებელია გამოხატვის თავისუფლების, მათ შორის შემოქმედებითი გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. აქედან გამომდინარე, ამ მექანიზმის ჩადება, ესე ვთქვათ, კანონში ტარი ნორმა, რომელიც დღემდე ტარი იყო და არ მოქმედებდა, შექმნა მისი ამოქმედების რეალური, ესე ვთქვათ, საფრთხე გამოხატვის თავისუფლებისთვის და ამავდროულად ის უნდა იქნეს გამოყენებული, როგორც ჩანს, არამხოლოდ იმ მიზნებისთვის, რა შემთხვევაშიც კონსტიტუცია ითვალისწინებს, ანუ სხვათა უფლებების დასაცავად, არამედ სხვა დამატებით ლეგიტიმური მიზნების მისაღწევად, რაც სასახად არაკონსტიტუციურია და არაპროპორციული შეჭრაა ადამიანის გამოხატვის თავისუფლებას. დიახ, გიორგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გახდა საჭირო უშუალოდ მსგავსი ცვლილებების ინიცირება, რა იყო ამის წინაპირობა? ჩვენ კანონპროექტის განმარტებით ბარათში ვკითხულობთ იმასაც, რომ მისი მიზანია საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის ჰარმონიზება საქართველოს კონსტიტუციის შეტანილ ცვლილებებთან. მაგრამ არის თუ არა ეს ერთადერთი მიზანი? ორი ვარიანტი უნდა განვიხილოთ. პირველი შემთხვევა, უკეთესი შემთხვევა, ჩემი აზრით, გვაქვს საქმე არაკვალიფიციურობასთან, როდესაც კანონპროექტის ავტორებმა გადმოწერეს არსებული ნორმა და შექმნეს მის სასამოქმედებლად მექანიზმი, ისე რომ არ დაუფიქრდნენ თავად კონსტიტუციასთან შესაბამისობას არსებული დისპოზიციის, ანუ ჩამონათვალის ლეგიტიმური მიზნების ასფხოთ შეიძლება შეიძლება გამოხატვის თავისუფლება. ეს იქნებოდა არაკვალიფიციური მოქმედება მათი მხრიდან, მაგრამ არანაკლებ დამაფიქრებელია, რომ ეს შესაძლებელია იყოს მიზანი მიმართული მოქმედება, რადგანაც ჩვენ ბოლო პერიოდში უკვე ბოლო კვირების მანძილზე სახელმწიფოს სხვადასხვა ხელისუფლების შტოებისგან ხედავთ ერთგვარ სინქრონულ მოქმედებას და იერიშ გამოხატვის თავისუფლებაზე ზნეობრივი და მორალური მოტივებით. ჩვენ უკვე ბოლო წლებში რამოდენიმეჯერ ვნახეთ ცვლილებების ინიციირების სურვილი პარლამენტში ეგეწოდებული რელიგიური ძნობების შეურაცხყოფის დაჟის მოტივით. საზოგადოება შეგა გონია, რომ ეს ძალიან კარგი ინიციატივებია, ხო, ძალიან კეთილშობილი ინიციატივებია, მაგრამ დავიწყდებათ, რომ ეს ინიციატივები მართული არა იმ მოტივების დასაცავად, რასაც მსგავსი ცვლილებები სხვა ევროპულ ქვეყნებში აკეთებს უმცირესობათა დასაცავად, არამედ ეს არის უმრავლესობის ტირანიის შესანარჩუნებელი ცვლილებები, ამიტომ არის საფრთხე და ამიტომ ვხვდით ამას პრობლემურად. ჩვენ ნახეთ იგივე აისასთან დაკავშირებით მიღებული ბოლო გადაწყვეტილება, რომელმაც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი წარმოდგენების სამწუხაროდ ვერა ვარ ქართულ მართლმსაჯულებაზე, ჩემი მოლოდინებიც კი გააცრუა, იმიტომ რომ ესეთი უპრეცედენტო გადაწყვეტილება, როცა მორალის და ზნეობის მოტივით სახელმწიფო ვარსეუბნება მოქალაქეებს კონსტიტუციურად გარანტირებული გამოხატვის თავისუფლების დაცვაზე, ალბათ ღრმა და არადემოკრატიულ ქვეყნებშია მხოლოდ შესაძლებელი. ამიტომ ეს ერთგვარი ტენდენციაა, რომელსაც ბოლო პერიოდში ხედავთ, გალაშქრებებს გამოხატვის თავისუფლების იმ სტანდარტების წინააღმდეგ, რომელიც კონსტიტუციურად დაცულია და სამართლიანად იწვევს ჩვენ შეშფოთებას და გვიჩენს ეჭვებს, რომ ხომ არ არის ეს რაღაც ამერთიანი კამპანიის ნაწილი. გიორგი, შეეხება თუ არა კანონპროექტი მხოლოდ მისი ამოქმედების შემდეგ ამოსულ შემოქმედებით პროდუქტს, თუ კანონი უკვე არსებულ ნამუშევრებსაც გავრცელდება?
მე ფიქრობ რომ იმუდენად წინააღმდეგობაში ხდება ამ კანონ პროექტს რომ მას მისი შეცვლა მოუწევს მის ავტორებს ჩვენ ამაზე უნდა გქონდეთ ძალიან მკაცრი პოზიცია და კარგად უნდა აუხსნათ და დავანახოთ რომ სხვათა უფლებების შევახვის ლეგიტიმური მიზანი არის მხოლოდ სხვათა კონკრეტული ადამიანების უფლებების შევახვა და არა ისეთი ზოგადი კეთილშობილური მიზნები როგორც არის ქვეყანაში რასიზმის გავრცელების შემცირება ან რაღაც თქვა სხვა სიკეთეები ეროვნული ან რელიგიური შუღლის თავიდან განგურების თავიდან აცილება ეს არ შეიძლება მხატვრული შემოქმედებით ნაწარმოები მსგავს რეგულაციების დაწესება, იმიტომ რომ ეხლა ვიღაცა შეიძლება მოსწონს და ვიღაცას არ მოსწონს მაინ კაფი, ხო, ჰიტლერის და უნდა აუგზავნოთ ქვეყანაში? ანუ საკითხი ესე დგას, ეს სხვა არ არის საუბარი იმაზე, რომ მარტო იმ ნაწარმოებზე უნდა გავცხადდეს, რომელიც აწი შეიქმნება. არა, ეს ყველა ნაწარმოებზე. დიახ, გიორგი, უფრო ზუსტად დიახ, რომ გავმარტოთ, ჩვენ საუბრობთ კანონ პროექტზე, რომელმაც გარკვეული სტადიები უნდა გაიაროს იმისთვის, რომ ჩამოყალიბდეს კანონად. აი ამ სტადიების შესახებ რომ ვისაუბროთ ჩვენ მოსახლეობას. პარლამენტში ინიციირების შემდგომ არის საკომიტეტო მოსმენები, შემდგომ საკომიტეტო მოსმენების შემდგომ იმართება პირველი მოსმენა, პარლამენტის მეორე და მესამე მოსმენა. თუკი სამე მოსმენით პარლამენტი იღებს კანონის პროექტს, ის უკვე ხელმოსაწერად ეგზავნება პრეზიდენტს და თუკი ვეტო არ გამოიყენა პრეზიდენტმა, ის ხელსაწერს აქვეყნებს და კანონი გამოქვეყნების შემდგომ ამოქმედება. თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ ამ კანონის მიღება ცალსახად არაკონსტიტუციური ნაბიჯი იქნება და მინდა მჯეროდეს და მწამდეს, რომ ასეთ გაუგონარ რამეს არ მივიღებთ დღევანდელ 21 საუკუნის პარლამენტში, მიუხედავად იმისა, რომ ყავს დეპუტატთა ნაწილი, რომლებიც გამორჩა ან საკუთარი ესე ვთქვათ სოფხედელობრივი ჩამორჩენილობით და 19 და 18 საუკუნის სტანდარტებით ველაპარაკებიან ადამიანის უფლებათა საკითხებზე, მიუხედავად ამისა იმეც ვიტყოდ, რომ პარლამენტს ეყოფა გონიერება და ამ კანონს ესეთ სახით არ მიიღებს. გიორგი, შეიძლება თუ არა ეს კანონ პროექტი კანონად გადაქცევის და მისი ამოქმედების შემთხვევაში იყოს ცენზურის მაგალითი ქვეყანაში და ზოგადად ასევე საინტერესოა, როგორ შეიძლება შემოქმედებითი ნაწარმოები ლახავდეს ადამიანის უფლებებს? ხო, თუ შემოქმედებით ნაწარმოები შეიძლება ლახავდეს, მაგალითად საავტორო უფლებებს, სხვისი იყოს და სხვამ გამოაქვეყნოს, ესეც შეიძლება იყოს შელახვა, თუკი ამაზე ვსაუბრობთ. ამიტომ აქ პრობლემას ვერ ხედავ სხვათა უფლებების შელახვაში, მაგრამ თუკი საუბარია შემოქმედებითი ნაწარმოების შინაარსზე, აქ უკვე შედარებით მაღალ სტანდარტთან მივდივართ. მინახავს გამოცდილება არსებობს ამ სხვა ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში მაგალითად, როცა ზერთეთი ნაწარმოები ცოცხალი ადამიანის პირადი ცხოვრების შესახებ დაიწერა და იქ ყო აღწერილი დეტალები, რომლებიც ამ ადამიანის მოსაზრებით ზედმეტად ააშკარებდა მისი ცხოვრების ინტიმურ საკითხებს და იყოს არჩეული წარდგენილი და ეს ვთქვათ არის ესეთი პრეცედენტები იმის თქმა მინდა, მაგრამ საუბარი იმაზე, რომ პირადი ცხოვრება ან ასვის სხვათა უფლებების შელახვის მიუხედავად არსებობს კიდე სხვა კატეგორიები, რომელთა შეიძლება შეიზღუდოს გამოხატვის თავისუფლება, სწორედ ეს ნაწილი არის ჩვენთვის პრობლემური. ანუ მე არ ვარ წინააღმდეგობა. ეხლა ამ შემთხვევაში ხაზი რო გაუსვათ, გიორგი, არის თუ არა კანონ პროექტი, თუ კი ის გადაიქცევა რა თქმა უნდა კანონად, ცალსახად ნეგატიური და ცალსახად უარყოფითი მოვლენა. თუ თქვათ აი გათვალისწინებთ ჩვენი ჩამოთვლილი მაგალითები, შეიძლება თქვათ რომ რაღაც თქვათ პოზიტიური ცვლილებაც იყოს შენიშნული. ამ კანონში თუ კი დარჩება ჩანაწერი ისეთივე როგორც გვაქვს კონსტიტუციის ასამოქმედებელ რედაქციაში, რა თქმა უნდა ეს სწორი და კარგია, ამაში პრობლემას ვერ ხედავ ვერანაირად პირიქით, მაგრამ თუ კი საუბარია რომ კანონ პროექტი დარჩება იმ რედაქციით რაც წარმოადგენს, დიახ, ეს იქნება საშუალება სასამართლოს ხელში იქცეს ცენზორად და მორალურობის, ნეობრიობის ან სხვა ეს მსგავსი კატეგორიების ფარგლებში გადაწყვიტოს რა უნდა იყოს ქვეყანაში დაშვებული და რა არა, რა უნდა წაიკითხოს ადამიანმა და რა არა და ეს გადაწყვიტოს სახელმწიფომ სასამართლოს ახლიდან კანონის ახლით და სხვათ იმისა რომ ადამიანებს თავად ქონდეთ საშუალება, გავეცნოთ, უყუროთ, მოусმინოთ, წავიკითხოთ. დიახ, გიორგი, შეიძლება და ჩვენ გადავწყვეტოთ რა მოგწონს და რა არა, რა არის ჩვენთვის მისაღები და რა არა. მოკლედ სახელმწიფოზეც თქვით, ადგილი არ არის იქ, სადაც საკითხი გემოვნებას ეხება. დიახ, გიორგი, შეიძლება თუ არა რომ სახელმწიფომ უშუალოდ შემოქმედებითი პროცესები მართოს ძალიან ქვეყანაში და ამ შემთხვევაში თქვენი აზრით კანონში ერთად მოხსენება შემოქმედების და აკრძალვის რამდენად მართებულად მიგაჩნიათ? კი, ეს შეიძლება 1984-ში, ორველის ეულში, სადაც სახელმწიფო ერევა მიზრება ადამიანის სულში, სადაც 2x2 არის 5. თუ კი ესეთ სახელმწიფოს ვაშენებთ, კი შეიძლება. თუ კი ესეთ სახელმწიფოს არ ვაშენებთ, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს არაფერი საქმე არ აქვს, ეს თქვა ადამიანების შემოქმედებასთან, ეს არის შემოქმედების თავისუფლება და ადამიანები თავად გადაწყვეტენ რას, როგორ და რანაირად დაწერენ, შექმნიან, გამოიყენებენ და გაავრცელებენ. გიორგი, ჩვენ ყავს უამრავი შემოქმედი ქვეყანაში, რომლებიც არ ერედებიან, თქვათ, საკმაოდ თამამ ტექსტებს, ნახატებს, ფილმებს და ასე შემდეგ. მათთვის რა სახის პრობლემები ამოქმედდება, თუ კი მივიღებთ ამ კანონ პროექტს და როგორ შეძლებენ ისინი გააგრძელონ, თქვათ, მოღვაწეობა აი ასეთი კანონის არსებობის შემთხვევაში?
მე მაინც კიდევ ერთხელ ხარ ვსვამ რომ მე ეჭვება რომ ესეთი კანონი მივიღოთ, მაინც ოპტიმისტი ვიქნები ესე ვთქვათ. თუმცა თუ კი დავთვალოთ ესეთი კანონი მოქმედებს და გაჩნდებიან ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ამოტივებით საქმეები წაიღონ სასამართლოში, თუმცა ეს პროცედურა დღეს ცოტა მაინც გავგდოთ შანსს და ბუნდოვანია, მაშინ ბუნებრივია ეს იქნება გარკვეული გამყინავი ეფექტის მქონე. ხო, ჩვენ ბევრი ნაწარმოები შეგვიძლია გავიხსენოთ, მხატვრული, მაგალითად ლაშა ბუღაძის ცნობილი ნაწარმოები და რომ დავიწყოთ ანუ შესახებ გავუსტოთ დია უკლებას ცნობილი ქუთაისელი მხატვრის ნამუშევარი ღვთისმშობელთან დაკავშირებით, რომელსაც სერიოზული ამბები მოყვა, ეკოდეისაძის მაგალითად წიგნი საიდუმლო სიროა, ესე რქვა წიგნს როგორც მახსოვს. შეგვიძლია გავიხსენოთ მაგალითად ცნობილი გასპარ ნოეს ფილმი ლავ, რომლის გაშვებას პორნოგრაფიას ჩათვალა სახელმწიფომ და ადამიანის ბრალი საქმეს მსჯელობდა, უნდა გაეშვათ თუ არა. დიახ, ქალაქში საიდანაც ახლა მესაუბრებით კინოფესტივალზეც იყო ნაშვენები თავის დროზე ბიავსე, მოკლედ სახელმწიფოს კიდე მეტი გაცილებით მეტი მექანიზმი გაუჩნდება და ეს მექანიზმი გაუჩნდება მათ შორის აი ნეონაცისტურ და ნეოფაშისტურ ჯგუფებს, რომლებიც ახლა ქუჩებში დარბიან ხოლმე და სახელმწიფო მათ მიმართ არანაირ ზომებს არიგებს. საფუძვარი ისაა, რომ ესეთი კანონმდებლობები შექმნა თუ კი სადმე იქნება ზოგადად, არის მიმართული სწორედ ამ ადამიანების წინააღმდეგ, ესეთი მოძალადეების წინააღმდეგ, რომელსაც ჩვენ გუშინ წინ და გუშინ ქუჩაში ვხედავდით, მაგრამ სახელმწიფო მათ ეხლაც არჯის იმის გამო, რომ ის გამო დასაჯელია, თუმცა ესეთი კანონების დაწესებას, რა თქმა უნდა, მიმართავს სამომავლოდ სწორედ ესეთი ადამიანების ხელში იარაღად, რომ სხვა ადამიანების გამოხატვის თავისუფლება შეიზღუდოს და საკმარისია ერთი საქმეც კი, რომელზეც სასამართლო გამოიყენებს ამ ნორმას და დაჯის ვიღაცას ან შეუზღუდავს მსგავს თავისუფლებას, მას ექნება გამყინავი ეფექტი ყველა დანარჩენისთვის. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი, რომ უპასუხე ჩვენ შეკითხვებს და საზოგადოების ინტერესიც მე მგონი გარკვეულწილად დავაკმაყოფილეთ, იმიტომ რომ დღეს სოციალურ სივრცეში საკმაოდ დიდი მღელვარება გამოიწვია ამ კანონპროექტმა. გიორგი შვენიარაძე იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი, იურისტი, რომელმაც ისაუბრა ახალი კანონპროექტის შესახებ.